ამ წუთებში პრემიერ მინისტრი მედეისთვის კომენტარს აკეთებს და მას პირდაპირ შეთავაზობთ. მასშტაბური პროექტის განხორციელება. ჩამოწიო და დაიწიო. დღეს დასრულდა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი დედაქალაქისთვის, გაიხსნა ფაგების ავტომობილო ხიდი, რომელიც გაუმარტივებს ჩვენი ქალაქის მოსახლეობას გადაადგილებას, ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი და გარდა ამისა ხელშეუწყობს ქალაქის ამ ტერიტორიის შემდგომ განვითარებას. კიდარხობით ყვირო მაგ ამ ტერიტორიაზე რამდენიმე პროექტი განხორციელდა რამდენიმე წლის წინ. მანამდე ეს სივრცე დედაქალაქის იყო აბსოლუტურად განუვითარებელი, თუმცა როგორც ეს პროექტები განხორციელდა, მაშინვე ახალი იმპულსი მიეცა ქალაქის ამ ზონის განვითარებას. ეს პროექტიც არის ამ კუთხითაც, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი, ხელშეუწყობს დედაქალაქის შემდგომ განვითარებას ასეთი პროექტები. და თქვენ ხედავთ, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ზრუნვა ქვეყნის განვითარებას. ეს არის ჩვენი მთავარი დღისესრიგი. სამწუხაროდ ხშირად პოლიტიკური დისკუსია წარიმართება ხოლმე აბსოლუტურად სხვა საკითხების გარშემო, რაც არ უკავშირდება არც ქვეყნის განვითარებას, არც ქალაქის განვითარებას. ჩვენი მთავარი ამოცანა არის ის, რომ პოლიტიკური დისკუსია არსებითად წარიმართებოდეს ისეთ საკითხებზე, რომლებიც სწორედ ქვეყნის განვითარებას და ჩვენი ქალაქების და დასახლების განვითარებას უკავშირდება. ბატონო პრემიერ, თან დაკავშირებით უნდა კითხოთ, ბატონო ირაკლი, ანაკლის პორტის პროექტი გამარჯვებულ კომპანიაზე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ არის დასანქცირებული. რამეთი დეტალი შეგიძლიათ გითხრათ ამ თემასთან დაკავშირებით და ამავე კითხვის გაგრძელება მექნება უშუალოდ ანაკლის ბექგრაუნდთან დაკავშირებით. ჩვენ გვახსოვთ, გვახსოვს პროექტი, რომელიც ჩავარდა დღევანდელი გადასახედიდან, როგორ შეგიძლიათ გაიხსენოთ ის მოვლენები, რაც მთელი ამ განმავლობაში ამ პროექტთან დაკავშირებით. ლელოს ლიდერების განმარტებები იმასთან დაკავშირებით, რომ მათ არ მიეცათ შესაძლებლობა ამ პროექტის განხორციელების, დღეს ისინი აკეთებენ ამაზე განმარტებებს. უამრავი სპეკულაცია მოისმენთ ჩინურ კომპანიასთან დაკავშირებით. ამ დროს ეს არის ერთ-ერთი უმსხვილესი ჩინური სახელმწიფო კომპანია, რომელსაც აქვს უდიდესი გამოცდილება, მათ შორის ამ ტიპის პროექტების განხორციელების ძალიან დიდი გამოცდილება. შემოიტანეს ძალიან კარგი განაცხადი ამ პროექტის განვითარებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ჩინური კომპანიის მიერ ამ ვთქვათ ტენდერის მოგება იძლევა იმის გარანტიას, რომ ანაკლის პროექტი განხორციელდება უმაღლეს დონეზე. რაც შეეხება პოლიტიკურ ოპონენტებს, რომლებიც თავის დროზე ჩართული იყვნენ ანაკლის გარშემო პროცესებში, შეგახსენებთ, რომ მათ არაერთხელ გადაუვადა სახელმწიფომ იმის შესაძლებლობა, რომ მოეზიდათ ინვესტორი, თუმცა ვერც ერთხელ ვერ შეძლეს, წლების განმავლობაში ვერ შეძლეს ინვესტორის მოზიდა. შესაბამისად, ეს არის მათი პასუხისმგებლობა, თუმცა ცდილობენ ამ პასუხისმგებლობის ხვაზე გადატანას. ჩვენი პასუხისმგებლობა არის ამ პროექტის განვითარება, ეს არის ჩვენი ინტერესი. ჩინური კომპანიის მონაწილეობით ამ პროექტის განხორციელება არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, გამომდინარე იქიდან, რომ ჩინურ ტვირთებს ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა ამ პორტის მაქსიმალური ალბათ ეფექტიანი ფუნქციონირებისათვის. შესაბამისად, სპეკულაციები არის უადგილო, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ვინც დაიწყო ეს სპეკულაციები, იღებს საგრანტო დაფინანსებას უცხოური საეჭვო წყაროებიდან და სწორედ ამით არის ნაკარნახავი ანტიჩინური კამპანია უკაცრავად, რომელსაც ეს შესაბამისი პოლიტიკოსები და მათი NGO-ები აწარმოებენ. ლელოს ლიდერები ამბობენ, რომ მიზანი მართულად არ მოხდა, ისო მათ არ მიეცათ შესაძლებლობა ამ პროექტის განხორციელებას. ამკვახადაზე ბადრი ჯაფარიძე თავის დროზე გვახსნა დაასახელონ ინვესტორი, რომელიც მოიზიდეს ამ წლების განმავლობაში. დაასახელონ ერთი ინვესტორი, რომელიც მოზიდვაც მოახერხეს. ვერ მოიზიდეს ვერც ერთი ინვესტორი ასეთ პირობებში. მათი მხრიდან საუბარი იმაზე, რომ ხელი შეეშალათ, არის სრული სპეკულაცია. არათუ ხელი არ შეგვიშლია ჩვენ ამ პროექტის განხორციელებისთვის, კონსტიტუციაშიც კი ჩაუწერეთ ანაკლის პროექტი იმისათვის, რომ გაადვილებოდათ ინვესტორის მოზიდვა, თუმცა კონსტიტუციური დათქმის პირობებშიც კი ვერ მოახერხეს ვერც ერთი ინვესტორის დაინტერესება. რატო? იმიტომ, რომ მათ ჰქონდა ცინამდვილეში სავარაუდოდ კორუფციული ინტერესები და არა რეალურად პორტის განვითარების ინტერესები. გერმანიის ელჩთან დაკავშირებით დასანქცირებაზე არ გიპასუხიათ, რა გავლენას მოახდენს გადაწყვეტილებაზე ის რომ ეს სანქცირებული კომპანია. მეგონი სანქციებიც არის სპეკულაცია, მე ვერ გეტყვით. შეიძლება ინვესტორების მოზიდვაზე რომ შესაუბრობ, თქვენ რა ახსნა გაქვთ, რომ მხოლოდ ჩინური კომპანია აღმოჩნდა ერთადერთი, ვინც ამ პროექტში მონაწილეობის სურვილი გამოთქვა და სხვა კომპანიები არ არიან ასე ვთქვათ განაცხადის ავტორები? მე ამაზე არ მაქვს პასუხი, რომ ყოფილიყო ინტერესი კონკრეტული სახელმწიფოების მხრიდან, მათ არ გაუჭირდებოდათ ინვესტორის ჩართვა
ამ პროექტის განხორციელებაში. თუმცა სამწუხაროდ მოხდა ყველაფერი ისე, როგორც მოხდა. ამაზე იქით არ მინდა მე კომენტარის გაკეთება, რომ ყოფილიყო მეტი ინტერესი საქართველოსი პორტის განვითარების კუთხით, არც ხაზარაძის კონსორციუმს არ უნდა გაჭიროებოდა წესით ინვესტორის მოზიდვა და ეხლაც უნდა ჩართულიყო რომელიმე შესაბამისი კომპანია ამ ტენდერში. თუმცა სხვანაირად ხდება სამწუხაროდ ყველაფერი, რაც ჩვენს ლოგიკურ ხაზარაძემ ვერ მოახერხა დაინტერესება, ვერც ერთი სივრციდან ინვესტორის მოზიდვა, მათ შორის ვერც ჩინური კომპანიის მოზიდვა ამ პროექტის განსახორციელებლად. შესაბამისად, ეს არის, რა თქმა უნდა, ხაზარაძის პასუხისმგებლობა, რომელიცაც უნდა განახორციელებინა ანაკლიის პროექტი და ვერც ერთი ინვესტორი ვერ მოიზიდა წლების განმავლობაში. რაც შეეხება სხვა სახელმწიფოებს, მათ შეეძლოთ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ დაინტერესებინათ კონკრეტული კომპანიები ამ პროექტით, რომელიც არის მომგებიანი, თუმცა სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა. რაც არის კიდევ ერთი ფონდ პეატრიცზე მინდა. რაც შეეხება სანქციებს, მე მგონი ეს არის სპეკულაციები. მეორე მხრივ იგივე ძალები არცელებენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ კონკრეტული ამერიკული კომპანიებიც კი არიან მინორიტარი მეწილეები ამ ჩინურ კომპანიაში. თუ შესაბამისად ეს წინააღმდეგობრივი ინფორმაცია თავისთავად მეტყოლებს იმაზე, რომ საქმე გვაქვს ძალიან სპეკულაციებს. ბატონ ირაკლი, მე მინდა კითხო თქვენივე გუნდის წევრების მიერ გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ მას შემდეგ, რაც უცხოური გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტს მხარი დაუჭირეს, ამის შემდეგ თავად მათი ოჯახის წევრების მიმართ სიძულვილის კამპანია ხორციელდება. მე მინდა თქვენი შეფასება ამ საკითხთან დაკავშირებით. მithkes, ბატონო. თქვენივე გუნდის წევრების საუბრობენ, რომ მათი ოჯახის წევრების ბულინგის სიძულვილი ნუ რეალურად რადიკალური ოპოზიცია ძალიან ძიმედ დამარცხდა და ნუ ეს არის ერთგვარი უსასრული მცდელობა, რომ სახე შეინარჩუნონ, თუ სახე საკუთარი მხარდამჭერებისთვის, თუმცა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ვერ იქნება წარმატებული. ეს არის ლიბერალურ ფაშისტური ქმედებები, რომლებსაც ისინი შეიძლება გეგმავდნენ, თუმცა რა თქმა უნდა ამ ლიბერალური ფაშიზმის არავის ეშინია, განსაკუთრებით ჩვენი გუნდის წევრებს არ ეშინია თქვენებრივი ასეთი ფაშისტური ბულინგი. აი გამჭვირვალობის კანონის ფონის მუნიციპალიტეტს მიმართა ამ ფონდმა, რომელსაც როგორც თავად ამბობს, უნდა აეშენებინა სტომატოლოგიური კლინიკა, რაც მოემსახურებოდა 18 წამდე ბავშვებს და თქოს, რომ გამჭვირვალობის კანონის მიღების შემდეგ ისინი არ დარეგისტრირდებიან, შესაბამისად გააუქმებენ ამ პროექტს, მოუსმინეთ მუნიციპალიტეტისგან განცხადება, რომ ისინი მხოლოდ მომსახურების ნაწილში უნდა ყოფილიყვნენ ჩართულები და მოკლედ ონის მერიასთან შეწყვიტეს თანამშრომლობა. ამავე ფონდის ბორდში იმყოფებოდა გუშინდელ დღემდე ყოველ შემთხვევაში ბადრი ჯაფარიძე და ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ ის ამ სიდან ამოიღეს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს არის პოლიტიკური სპეკულაციები უკვე თუ კანონის ერთგვარი ეფექტი? პირველ რიგში რაც შეეხება გამჭვირვალობის კანონს ზოგადად, ვიღაც ამბობდნენ, რომ ამ კანონის მიღების შემდეგ გავიღვიძებდით რუსეთში, თუმცა ჩვენ გავიღვიძეთ საქართველოში და იმ საქართველოში, რომელიც ვითარდება და დღევანდელი პროექტიც არის ამის კიდევ ერთი დადასტურება. რაც შეეხება იმ სამარცხვინო ქმედებას, რომელიც კონკრეტულად ბადრი ჯაფარიძემ და მთლიანად პარტია ლელომ განახორციელა, რომ ვითომ კონკრეტული NGO გავიდა კონკრეტული პროექტიდან ონის მუნიციპალიტეტში და აღარ დაუჭერს ხარს ბავშვებისთვის სტომატოლოგიური მომსახურების გაწევას, ამაზე მეტი სიმდაბლე რა შეიძლება იყოს, მე უბრალოდ არ ვიცი. სინამდვილეში ეს არ არის არავითარი დამოუკიდებელი NGO, ბორდის თავმჯდომარე ყველამ გაიგო, რომ არის ბადრი ჯაფარიძე. შესაბამისად, ეს არის ლელოსთან დაკავშირებული NGO, რომელიც კონკრეტული ბიზნეს ინტერესების დაცვასთანაც არის დაკავშირებული, რაც ამბროლავრის და ონის მუნიციპალიტეტებში ხორციელდება. ეს არის უბრალოდ სამარცხვინო საქციელი, ვითომ NGO-მ შეუწყვიტა ბავშვებს სტომატოლოგიური მომსახურების გაწევა. სინოდულეში ეს იყო უბრალოდ ტყუილი და ეს იყო ლელოს სამარცხვინო სპეკულაცია. ეს ყველაფერი აჩვენებს, რა თქმა უნდა, ამ პოლიტიკური პარტიების რადიკალური ოპოზიციური პარტიების სახეს. ბატონო ირაკლი, ამის გაგრძელება, გერმანიის ელჩმა გააკეთა განცხადება, რომ სანამ ეს კანონი ძალაში იქნება, საქართველოს არ გაეხსნება მოლაპარაკებები ევროკავშირთან დაკავშირებით. პასუხისგებლობას რამდენად გრძნობთ თქვენ ხელისუფლება, რომ საქართველოს შორდება ამ შემთხვევაში ევროკავშირს? Ну, ახლა საუბრობდით პარტია ლელოზე და შეგახსენებთ, რომ გერმანიის ელჩი ლელოსთან ერთად რეგიონში დადიოდა წინასაარჩევნო კამპანიაზე, ბოლნიში იყო ჩასული ლელოს ლიდერებთან ერთად. ასეთი არასერიოზული ქმედებების ფონზე ამ კაცის განცხადებს დიდ მნიშვნელობას ვერ მივანიჭებ. ეს არის ძალიან სამწუხარო მოვლენა. გერმანია, რომელიც ტრადიციულად გამოირჩეოდა
როგორც პასუხისმგებლობით ახსავს სახელმწიფო, ასეთ ელჩებს არ უნდა აგზავნიდეს საქართველოს ნაერ ქვეყანაში. ბატონო, ესონეთის პრემიერ-მინისტრის ნიშანი დასვა შეიძლება იყოს მაიდანსა და თბილისში. ბატონო ირაკლი, რომ გავაგრძელოთ თბილისში განვითარებულ მოვლენებს. გერმანიის ელჩებს რა შეხება პარალელებს ითქვა, რომ საგარეო საქმეთა მინისტრის საქართველოს ჩამოსვლა არ ყოფილა შეთანხმებული. ელჩი რომელიც აგეთებს ანტიქართულ ელჩი რომელიც აგეთებს ანტიქართულ განცხადებებს, ჩვენთვის არ არის ღირებული. ელჩი რომელიც აგეთებს ანტიქართულ განცხადებებს, ჩვენთვის ვერ იქნება ღირებული. ეს არის ანტიქართული განცხადება და იმედი მაქვს, რომ ეს არის ლელოს ხარდამჭერი ელჩის პირადი პოზიცია. რაც შეეხება მაიდანსა და აქციებს შორის ტოლობის ნიშანი და ასევე ის, რომ საგარეო საქმეთა მინისტრის ჩამოსვლა არ ყოფილა შეთანხმებული მთავრობასთან თქვა. ერთი ის, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი პრემიერის თანხმობის გარეშე მონაწილეობს საქართველოში ოპოზიციურ აქციაში, ეს მეტყველებს არასერიოზულობაზე, რომელიც კონკრეტულ სტრუქტურაში იკვეთება. ძალიან სამწუხაროა ეს ყველაფერი, თუმცა ნუ ეს არის მათი საქმე. რაც შეეხება პარალელს მაიდანსა და საქართველოში მიმდინარე პროცესებს შორის, მე ყველას მინდა ვუთხრა, რომ მაიდანს ვერავინ ვერ ეღირსება საქართველოში. მე მინდა შეგახსენოთ უკრაინისთვის რა იყო მაიდნის შედეგები. მაშინ რეალურად გარედან დანიშნეს უკრაინის ხელისუფლება, ჯერ ერთხელ, მეორედ, და საბოლოო ჯამში, ვინც დანიშნა გარედან ხელისუფლება, იმას პასუხისმგებლობა აღარ აუღია იმ მოვლენებზე, რომლებიც შემდეგ განვითარდა უკრაინაში. უკრაინა 2013 წლამდე იყო სახელმწიფო, რომელსაც ჰქონდა ტერიტორიული მთლიანობა, რომელსაც ჰქონდა ეკონომიკა $200 მილიარდი, და დღეს ქვეყანა არის ჩამოქცეული, ქვეყნის ეკონომიკა ამდენი წლის შემდეგ არის თვისებრივად შემცირებული. ქვეყნის ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული, 10,000-ობით ადამიანი არის დაღუპული და ვინ იღებს ამაზე პასუხისმგებლობას? ამაზე პასუხისმგებლობას არ იღებს არავინ. შესაბამისად, ყველაზე მეტად რაც უნდა გავფრთხილდეთ, ეს არის ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ სხვა ვერავინ ვერ აიღებს პასუხისმგებლობას ჩვენი ქვეყნის ინტერესების დაცვაზე. ეს გვიჩვენა ყველაზე კარგად სწორედ უკრაინის მაგალითმა. ამიტომ უნდა გავფრთხილდეთ ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო სამართლებრივ. ასე მეკითხოთ, ბიუჯეტის გამჭვირვალობის ინდექსზე მსოფლიოში 35 ქვეყანა შორის პირველ ადგილზეა საქართველო. თქვენი შეფასება გვაინტერესებს ამ საკითხთან დაკავშირებით. ელოდით თუ რა აცეთ შეფასებებს და რამ გამოიწვია ეს ყველაფერი, ანუ შედეგი როგორია? ზოგადად რაც შეეხება გამჭვირვალობას, საქართველო არის გამორჩეული მთელი მსოფლიოს მასშტაბით გამჭვირვალობის თვალსაზრისით. ეს ახება მათ შორის საჯარო სამსახურის, საჯარო მოსამსახურეების გამჭვირვალობას, ეს ახება მთავრობის გამჭვირვალობას, როგორც მოგეხსენებათ, მე პირადად მივიღე გადაწყვეტილება ყველა სამთავრობო განკარგულების თუ დადგენილების გასაჯაროების თაობაზე. და ბიუჯეტის გამჭვირვალობის ინდექსიც არის ამის კიდევ ერთი დასტური. მსოფლიოში ვართ პირველ ადგილზე ბიუჯეტის გამჭვირვალობის თვალსაზრისით. ეს არის ჩვენი საერთო მიდგომა, ჩვენი საერთო დამოკიდებულება. კიდევ ერთხელ შევეხები გამჭვირვალობის კანონს, ერთადერთი სფერო სახელმწიფოში, რომელიც არ იყო აქამდე გამჭვირვალე, ეს იყო სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციების სფერო. შესაბამისად, ეს სფეროც აჯეროებდა მოწესრიგებას, გამჭვირვალობას და ამ კუთხითაც არის მნიშვნელოვანი ეს კანონი, რომელიც ჩვენ მივიღეთ საქართველოს პარლამენტში, რომელიც დაინიცირა ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა. გამჭვირვალობა არის ევროპული ფასეულობა, რომელიც უნდა დამკვიდროდეს ჩვენ ქვეყანაში აბსოლუტურად ყველა სფეროში. ბატონო ირაკლი, ეს კანონი, რომელიც მიიღეს ჩვენ აქვს რაიმე პერსპექტივა, როგორ შეაფასებთ ამ? Ну, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს ინიციატივა, რაც გახმოვანა სალომე ზურაბეშვილმა, არის სინამდვილეში უცხოელი აგენტების რეესტრის შექმნის პირველი მცდელობა. რეალურად სალომე ზურაბეშვილმა უკვე დაიწყო უცხოელი აგენტების რეესტრის შექმნა, რომელშიც შესაბამისი პოლიტიკური პარტიები იყრიან თავს. მადლობა სალომე ზურაბეშვილს ამისათვის. რეალურად ჩვენ მანამდეც ვამბობდით, რომ სინამდვილეში ეს ყველა ადამიანი არის ერთი პოლიტიკური ძალა, რომელსაც ჩვენ უწოდებთ კოლექტიურ ნაცმოძრაობას, და ეხლა ხდება ამ კოლექტიური ნაცმოძრაობის სიის ფორმალიზება, უცხოელი აგენტების სიის ფორმალიზება. ამ
ამისათვის განსაკუთრებული მადლობა სალომე ზორაბეშვილს. ბატონო ირაკლი, ორი კითხვა მაქვს, ერთი შეეხება ისევ ამ კანონს, არასამთავრობო ორგანიზაციებმა ევროსასამართლოში რომ გაასაჩივრონ ეს კანონი და მისი შეჩერება მოითხოვოს ევროსასამართლომ, თქვენ გაიზიარებთ თუ არა ამ გადაწყვეტილებას, რადგან ევროსასამართლოს გადაწყვეტილებას იხსენებენ რა იყო ანალოგიურ კანონთან დაკავშირებით რუსეთსა თუ უნგრეთში. ვიდრე ჩვენ დავაინიცირებდით ამ კანონპროექტს, შევისწავლეთ სტრასბურგის პრაქტიკა და სტრასბურგის პრაქტიკასთან თავიდან ბოლომდე არის შესაძლებლობაში ის კანონი, რომელიც მიიღო საქართველოს პარლამენტმა. რაც ახლა რუსულ კანონს, უნგრეთის კანონს, იქ გადაწყვეტილების მიზეზი იყო აბსოლუტურად სხვა და ჩვენ სწორედ ამ პრაქტიკის გათვალისწინებით დავაინიცირეთ ჩვენი კანონპროექტი ინფორმით, როგორი ფორმითაც დავაინიცირეთ. რაც ახლა შეჩერებას, შეჩერება ეს არის თვისებრივად პოლიტიკური გადაწყვეტილება, ვიდრე მოხდება სამართლებრივად საკითხის განხლვა და თქვენ გახსოვთ ზეწოლის საფუძველზე თავის როზე რუსთავიორთან მიმართებით მიიღო ასეთ პოლიტიკური გავლენის ქვეშ მიიღო ასეთ გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლომ, თუმცა თავადვე შემდეგ სიღრმისეული განხლვის საფუძველზე სტრასბურგმა დაადგინა, რომ საერთოდ არ არსებობდა სინამდვილეში ამ გადაწყვეტილების შეჩერების საფუძველი, კერძოდ სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ რუსთავიორის საქმეზე ქართული სასამართლოს გადაწყვეტილება იყო აბსოლუტურად სამართლიანი. და მე ასევე შეგახსენებთ, რომ თავის დროზე ეს გარემოება ნიკა გვარამიამ გამოიყენა იმისათვის, რომ ტელეკომპანია რუსთავიორი 7 მილიონით გაეძარცვა. იმედია, რომ ასეთი პოლიტიკური გავლენის ქვეშ არ მოექცევა სტრასბურგის სასამართლო და შესაბამისად ყველაფერი წარიმართება ისე, როგორც არის ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებში. მე არ ამგონია, რომ ასეთ რამ მოხდეს. გამომდინარე მათ შორის იმ გამოცდილებიდან, იმ წარი გამოცდილებიდან, რომელიც მიიღო სტრასბურგის სასამართლომ რუსთავიორის საქმის გარშემო. ზიათხარაზიშვილთან დაკავშირებით ერთერში აღიარა მას, რომ ადამიანებს ფიზიკურად უსწორდება, მაგრამ კაცარავა ხაბეიშვილი, ელისაშვილი ასე შემდეგ. ხო არ ფიქრობთ, რომ უნდა დადგეს მისი პასუხისგებლობის საკითხი? მე არ მგონია, რომ ეს იყო რაიმეს აღიარება, ეს იყო ირონული განცხადება და ამ ირონიას იმსახურებდა ეს ადამიანი, რომელსაც მიმართავდა ხარაზიშვილი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს ვერ იქნება ახმული როგორც რაიმე ტიპის აღიარება. ადამიანები არ უცხოა ამ თანამდებობის პირისთვის ირონიული განცხადება, თუნდაც ეს არის დაშინება თუ არის დემონსტრირება. ამაზე მე კომენტარს ვერ გავაკეთებ, ფაქტია, რომ იყო ირონული განცხადება, რომელიც იყო მიმართული ესეთი ადამიანისკენ, რომელიც ირონიას იმსახურებს. რაც შეეხება ინციდენტებს, კიდევ ერთხელ შემიძლია ვთქვა, რომ ეს არ იყო არც მისაღები, არც მოსაწონე და იყო შემაშფოთებელი და შესაბამისად ვერავითარ შემთხვევაში ვერ მოვიწონებ ასეთი ტიპის ინციდენტებს, რომელიც იყო, მაგრამ იმასაც შეგახსენებთ, რომ თლიანობაში ზოგადად მთელი ამ აქციების განმავლობაში შინაგანსაქმეთა სამინისტრო მოქმედებდა ევროპულზე და ამერიკულზე მაღალი სტანდარტით ამ კონკრეტული ინციდენტების გამოკლებით. ბოლო კითხვა მაქვს მე, თქვენ რამდენიმე კვირის წინ მოქალაქეები იმ ადამიანებს, რომლებიც ეწინააღმდეგებოდნენ ამ კანონს, ან აპროტესტებდნენ, ან იყვნენ პოლიტიკოსები, ურეკავდნენ უცხო ნომრებიდან, მათ შორის უცხო ქვეყანაში დარეგისტრირებული ნომრებიდან. აი ფაქტი, ჟურნალისტებმა მოაგროვეს ეს ნომრები, გადარეკეს, ზოგიერთი რეგისტრირებული არ არის, ზოგიერთი პასუხად ამბობს, რომ ის ცხოვრობს აზერბაიჯანში და საერთოდ არ იცის ვინ დარეკა მისი ნომრიდან და ასე შემდეგ და რაღაც სავარაუდოდ რაღაც თაღლითურ სქემასთან გვაქვს საქმე. მე უბრალოდ მაინტერესებს, მოკვლევაც კი არ არის დაწყებული და გამოძიებაც ამ თემაზე, რა ვინ ატერორებდა და ვინ იყენებდა ასეთ პირად ინფორმაციას, პირად მონაცემებს მოქალაქეების დასაჯდომად. მე ვერ გეტყვით, გამოსაძიებელი არის ალბათ ეს საკითხი, შეიძლება არის კიდეს დაწყებული გამოძიება. ასეთი ზარები გაისმა მათ შორის პარლამენტის წევრებთან, თბილისის საგრაბულოს წევრებთან, აბსოლუტურად გაუგებარი იყო თლიანად ეს ყველაფერი, რაც ხდებოდა. შესაბამისად, შესავლას ყველა შემთხვევაში საჭიროებს ეს ყველაფერი. ამასთან ერთად მინდა შეგახსენოთ, რომ საჯარო სივრცეში, მათ შორის ამ დღეების განმავლობაში, ვრცელდებოდა დეპუტატების მობილური ნომრები მოწოდებით, რომ ეგრეთ წოდებულ აქტივისტებს დაერეკათ თითოეულ დეპუტატთან, მათ შორის შეურაცხყოფელი მოწოდებებით. და ამასთან დაკავშირებით მე არ მახსოვს არავის შეშფოთებული რეაქცია. აქედან გამომდინარე, ყველას მოუწოდებ, რომ ნუ იმოქმედებენ ორმაგი სტანდარტით, გქონდეთ ერთმაგი სტანდარტი. ნებისმიერი ასეთი აქტი, ნებისმიერი ზეწოლა, ნებისმიერი ბულინგი არის აბსოლუტურად მიუღებელი, როგორც ერთი მხრიდან, ასევე მეორე მხრიდან. შესაბამისად, ყველა უნდა გაემიჯნოს ასეთ ტიპის აქტებს. მიესალმებით, თორე პირადი მონაცემების გავრცელება კატეგორიულად მიუღებელია. კატეგორიულად მიუღებელია. ესეც დაგმეთ და დაგმეთ ასე. კატეგორიულად მიუღებელია. კატეგორიულად მიუღებელია. გამოძიება რატომ არ არის დაწყებული? ყველა მიმართულებით
ყველა მიმართულებით, მათ შორის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები პირდაპირ Facebook-ში დებდნენ დეპუტატების ტელეფონის ნომრებს, სწორედ ბულინგის და ზეწოლის განხორციელების მიზნით. შესაბამისად, მოგიწოდებთ ერთმაგი სტანდარტებისგან. Ato kom da priram dijatom.